მოგესალმებით. მარკეტინგული კომუნიკაციების ექსპერტი, სპეციალისტი ვახტან გომიზური. აა მინდა წარმოგიდგინოთ პრეზენტაციის მომზადების აა স্টিვ ჯობსის ა მეთოდები. ეს მეთოდიკა არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული აა სოფლიო შე კომპანიებში ა როდესაც აა ა ამზადებს პერსონალი ა პრეზენტაციებს ანუ პრეზენტაციები გამოდის ძალიან ეფექტიანი ა ესე ვთქვათ ისეთი კმედიტუნარიანი პრეზენტაციები გამოდის და რაც მთავარია აქ უნდა იყოს ესე ვთქვათ schemaNameებული ძირითადად ა როგორც სტილი ისე გამოყენებული პრეზენტაციის მომზადების მეთოდები. აა ну, реаლურად, ესე იგი, ратом Стив Джобсის принципы. ა პირველ რიგში, ну, თქვენ ყველამ კარგად იცით, ვინ იყო Стив Джобсი, რომელმაც შეცვალა პირველ რიგში საკუთარი თავი და მე მე უკვე არის სამკარო თავისი აა პროდუქტების, Apple-ის პროდუქტების, რომელიც დღესაც გამოიყენება, ძალიან ძალიან პოპულარულია. აა რითი იყო გამოწეული ესეთი ამ პროდუქტების ეს პოპულარიზაცია? Ну, პირველ რიგში, აა স্টিვ ჯობსის აა مخრიდან ამ პროდუქტების პოზიციონირებით და რაც მთავარია, презентаციები. ჩვენი სოფლიო და ჩამდიდეობა ხალხი რომ ენახათ স্টিვ ჯობსის პრეზენტაციები, აიმიდანაც რამდენადაც ეს იყო უნიკალური პრეზენტაციები და স্টিვ ჯობსმა გამოიმუშავა სპეციალური თავისი საკუთარი მეთოდი პრეზენტაციების მომზადების მეთოდი. აა, ну, мы трес рахтеба ჩვენს რეალობაში. ა თქვენ ამ ნამდვილად გეცოდინებათ და დამსრეიყავეთ არე ერთი პრეზენტაცია, სადაც პრეზენტაცია მოსაბეზრებელია, არ აინტერესო არ არის, ამ ესე ვთქვა, ზედითად პრეზენტაციაიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი принциპები. აა ეს პრინციპები აუცილებელია, როგორც პრეზენტაციების მომზადების თვალსაზრისით, ისე პრეზენტაციის, ეს თქვა, წარმართვის აა გუთხით. აა რამდენი იდეა მრამდენი პერსპექტიული ბიზნეს პროექტები, მრამდენი უნიკალური ბიზნეს მოდელი ჩავარდнила და რეალურად ესე თქვა, დარჩა სათანადო ხურადღების გარეშე, მხოლოდ იმის გამო, რომ არ იყო სათანადოდ წარმოდგენილი და არ იყო პრეზენტაბელი. но натквамия, რომ გარკვე და წარმატებული პრეზენტაციას ყოველთვის აა წარმატების 50%ა. შეიძლება თქვენ გქონდეთ ხელში უნიკალური პროდუქტი, ძალიან პერსპექტიული იდეა, მაგრამ თუ ვერ წარმოადგენთ ეს სათანადო დონეზე, ჩათვალეთ, რომ ხელში არაფერი არ გიგავთ. ა მე მინდა უბრალოდ შედერების თვალსაზრისით მოგიყვანოთ ა პრეზენტაცია რომელიც ახლახან ჩატარდა ერთ-ერთი კრეატიული ადამიანის, 젊აბადი ადამიანის, ჩვენი ქალაქის მერის მერ მე dataSource-ებული რა, აქ ძალიან საინტერესო იდეები წარმოგგენილი, მაგრამ პრეზენტაციის თვალსაზრისითიყო თელი რიგი შეცდომები. ანუ იგი არ არის პრეზენტაბელური რეალურად. აა ესე იგი, ნუ პირველ რიგში არის სლაიდების საერთოდ არავინ არ ეკითხებოდა სლაიდებს. მეორე, თვითონ სლაიდების, ესე ვთქვათ, წარმოქმნის პრინციპი იყო დაგროვებული კომუნიკაცია აუდიტორიასთან. აა არისო სათანადო დონეზე, აა უშოт კონცეფცია, სლაიდების კონცეფცია. ариго, м, гатовлисенубле абсолютура და კიდე ბევრი-ბევრი რამე, მასე აღარ გავჭერდები. უბრალოდ თქვენ შეგიძლიათ შეადაროთ, აგერ თქვენ მოძარ ის მოწმული স্টিვ ჯობსის ა პრეზენტაციები და ა როგორ м, როგორ წარმოადგენდა স্টিვ ჯობსი თავის პრეზენტაციებს რა ფორმატში და აგერ ზამოთ, э, ასე თქვაт, э აა ჩვენი მერის პრეზენტაცია. ნუ ეს ჩათვალეთ, რომ ეს პრეზენტაცია თუ კეთდება უკვე ამ დონეზე, ესეთ მაგალ დონეზე AIS-ე, ნუ მეც არ მომიტვენია სხვა განსაკუთროდ რამ მდგომარეობაშია ეს მიმართულება. აა Туткен გაიבלით ამ ტრეინინგს, თუმცა თოთ IT-სებთ იმ უნიკალურ მეთოდებს, რომელიც აა, რომელსაც ბევრი workflows და მე დარწმუნებული ვარ რომ ნებისმიერი თქვენი იდეა, ნებისმიერი თქვენი პროექტი იქნება მიღებული და კანონზომიერად განხორციელებული, იმით რომ იქნება შესაბამის დონეზე აი ესეთ კვალიფიციური წარმოდგენილი, იქნება კრეატიული, იქნება საინტერესო და ჩათვალეთ რომ თქვენ შეგეძლებთ აუდიტორიის მართვა და ფაქტიურად თქვენი იდეების გატანა ნებისმიერ დონეზე ეს მნიშვნელობა რა თქვენ ხართ ბიზნესის არამადგენელი, მთავრობის წევრი, აა, კერძოპირი და ასე შემდეგ. აა, ტრენინგის პროგრამა მოცემულია, ესე ვთქვათ, საკმაოდ აა უნიკალურია ტრენინგის პროგრამათיתონ, აკარჩართული storytelling-ის მომენტები პრაქტიკის გამოყენება, აკარ რომ შეფუთვა, დაუშვათ გათვალისწინებული არ შეფუთოთ, მაგალითად ციფრები, რო არ იყოს მშრალი პრეზენტაცია, როგორ ამოიყოლიოთ აუდიტორია, როგორ დავაჯეროთ ჩვენი იდეაში, ანუ აქ ბევრი რამია, ესე თქვა ძალიან საინტერესო, რომელიც აქამდე ყოველ შემთხვევაში აა აი ამ მიმართულებით აა ეს თქვათ არიყო წარმოძგენილი. თუ წარმოძგენილი იყო, წარმოძგენილი იყო მხოლოდ და მხოლოდ ეს თქვათ დიზაინის და слайდების შექმნის ეს თქვათ ტექნიკის ის რაც აა ნუ მე ვთვლი რომ არის ეს თქვათ არის ეს ნიშნულოვანია, რასაკურველია, მაგრამ აა არ ამთავარი. თვარი აქ სუსხვალ გამია თქვენ შეიძლება ვსაუბროთ როგორც დიზაინერზე, როგორც სპიკერზე, და უშოთ, როგორც ორატორზე, მაგრამ ეს კურსი თქვენ მოგცემთ იმ შესაძლებლობას, რომ ნამდვილად გახდეთ პროფესიონალი პრეზენტაციების წარმმართვაში. აა მონაწილეობა შეუძლიათ როგორც ოფიცერებს, როგორც კორპორატიულ ტრენინგებს გათვალისწინებულია. ფაზებს ნახეთ, ეს არის პილოტური ფაზები, რომელიც არის ფაქტურად დიდი შეღავათით მოწმული. დედლაინი არის დაახლოებით 15 რიცხ운데, 15 დეკემბრამდე ან მეილზე, ან ტელეფონზე შეგიძლიათ შეეცადოთ და გამოიყენოთ ეს უნიკალური შესაძლებლობა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და იმედია რომ შეხვდებით უშუალოდ მასტერკლასზე და ტრეინინგზე. ნახვამდის.